თვალებით გაწყობილი ცვილის ნიღაბი. ნუ გეცინება, ეს ჩვენ დავღუპეთ საქართველო, ჩვენი გულწრფელი და საზეპირო სიყვარულით. როგორ ვუმზერდით, როგორი ნდობით, რამდენიმე წამებულ შეშლს, რომლებსაც ფრთებით შეენიღბათ ხმელი კუზები, ხოლო წვერები თითო წვილი, ყვითელი ეშვი. ისინი მოკვდნენ, საზეიმოდ, თითქოს ელოდნენ და ბოლოს მისცეს უხილავი ჩვენთვის ნიშანი. უცებ იფეთქეს და აალდნენ, ჩვენ კი მღეროდით, ბოლოს გავხვედეთ მათი ფერფლი და დავიშალეთ. გაუმარ, ჩვენ კი ჩუმად ვართ, ისევ ყვირის, ისევ სიჩუმე. რჩება იმედი მეგობარო, ერთხანს გავგზელდეთ, ხმად გავგზელდეთ მერეც, როცა დაგტოვებს სითბო. არც იმღერება, მხოლოდ ჩურჩული თითქმის დება ხმაში. მხოლოდ იმისი, რომ ბოლომდე ვერც მათ მივანდე, ყველა ტყუილი ჩემს შესახებ. შემყვა სიმართლეც, ხოლო სიმართლე მოსაწყენია. და ელექსებმა ჩემს შესახებ მეტი იცრუონ და მომაწერონ, რაც არა ვარ, ნება მათია. მე მას ვიხსენებ, ჩვეულებებს, მუდამ მხიარობს, რამ დააგროვა მის სიტყვებში ამდენი რკინა. ქარი წაიღებს ჩემს წერილებს. არ გამოვრიცხავ, რომ ის წაიღებს არა მხოლოდ თავის მოტანილს, კიდევ რაღაცას გაიყოლებს, თუ არ მოერწყა, წალკოტით ისე გადახმება, როგორც ბოსტანი.